წელწლიურად ჩვენი ქვეყნის ბიუჯეტიდან უნდა გამოვყოთ 2% და დაახლოებით 4000 ოჯახს, რომლებიც სიღარიბის ზღვარს მიღმა არიან, აუშენოთ და ვაჩუქოთ ბინები. ან მაგალითად, ვთქვათ, ოჯახი საშუალო შემოსავლისაა, ან საშუალოზე ოდნავ უფრო დაბალი შემოსავლის, ან ახალდაქორწინებული წყვილია და შეუძლია თვეში 200 250 ლარი გადაიხადოს. ასეთ ოჯახებს უნდა მივცეთ საშუალება გამოისყიდონ ბინები 30 40 წლის განმავლობაში. ჭირი იქა, ფხინი აქა, ქატო იქა, ფქვილი.